გაეღვიძება. ეხლა ჩემთან ერთად ცხოვრობდა და ვიცი, არ გაეღვიძება. რაიმე რა მადლიანად წვიმს. აი, ხო გითხარი გია, ხო გითხარი. რა მადლიანად. ხო კარგი, ეხლა ნუ დაახრჩობ, კარგი, კარგი. პოტა ნაკეთ დავჯდეთ, რომ ვერ მიხვდეს და ერთი ნაჭერიც ექნება მარინას. ა ბიჭო. აჰა. აჰა. არა, მაგაზე არ გეუბნები, ერთი ქათმის ნაჭერი ექნება თუ რამე. ჩვენ რო არ გადმოსულიყავით, თქვენ რა გეშველებოდა, დაიკლოწებულით ამ შემთხვევაში. რა მაგრამ? ძალიან მაგრად კი და მიდი მოძებნე ერთი რამე ნაჭერი. ესე იგი, ამან ეხლა აღარ უნდა გაიღვიძოს? არა, კი, არ გაიღვიძებს მეთქი გეუბნები. არ გაიღვიძებს, ეს შანსი არის. შენ თუ არ გააღვიძე, თვითონ ვერ იღვიძებს ეს, ხო ვიცი არა? ა, მოეცადე. რა რა ვარ ეს? დაკორტნის? ე, მიდი ეხლა. ე, რა ჭიქჭიქდი ეხლა, ე, მიდი, მიდი. მიდი რა, მე რომ მძინავს ხო კარგად ჭიქჭიქებ, ე. Creativity needs talent, and talent needs marketing. Graphic and media design is a unique combination of abilities that მიდი რა, ეს ხო. აი ამ ციცაბო ვერაფერში ვერ გამოიყენებ რა. მოიცა გია შენც? რა მეც? შენც გაქვს სახლში ისეთი რაღაც, რასაც ვერ გამოიყენებ? კი, როგორ რა ეს? რა კიდე აი ეს? მოიცა გია შენ ორი გაქვს? ბადა. ბადა. გაიღვიძე, ე? ბადა. ვერ გააღვიძებ მეთქი გეუბნები. ბადა გათენდა ადექი. ვერ ვაღვიძებ. ვერა, ვერა. ნაკვნა ხო დავიწყებ ეხლა. უი გია, აი 50 ლარიანი გია, შენი ალბათ. ხო, ალბათ. მადლობა. რა 50 ლარიანი, სად არის? სად არის, ვისია რა 50 ლარიანი? აბა? ჩემია, ბადა, ჩემია, აი ნახე. დაქენი, კარგად გამოიძინე? გამოვიძინე, არა ისა, ხო, გამოვიძინე, ხო, ვინ დაგაძინებს, რომ დადიხარ აქ მთელი ღამე, რა არის, ვით ვერ დაიძი, ვით ვერ იძინებ, შენ კიდე რა გჭირს გია რა? ეხლა ამას კარგი დაწყდა გია, არა ხო იცი რაც გველოდება წინ. და ავდგე რა, ავდგე, თორე თქვენ ხო ადამიანს არ მოასვენებთ რა ნორმალურად რა დამიწყეს აქ. მიშალეს აქ სუფრა და ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. რა არის, ბატონო, რა? ვაიმე. არა, არაფერი. არაფერი, რა, არა, არაფერი, რა უნდა იყოს? ადექი ახლა, ჰე, ადექი. რა თენდა, ადექი. არა, იყოს, იყოს, კი. იყოს ვაიმე, როგორ შევცვალე. ის გია. ხო. რაღაცა უნდა გკითხო ერთი. აბა მიდი. ის შემთხვევით შენთან სახლში ხო აი ზევიდან წყალი ხო არ ჩამოდის. ოღონდ აი რა მაინტერესებს იცი აი ზუსტად აი ამ ადგილას. არა. არა? არა. ხო, და არც ქვევიდან არ ამოდის? არ ამოდის, რატომ მეკითხები? არა, ისე მეზობელი ხარ და უბრალოდ მოგიკითხე რა შვები როგორ ხარ მე ხო კარგ პრობლემები. ლაშა შენ როგორ ხარ? ხო, თქვენგან ხო არ გამოდის აქეთ წყალი, ჰა რას? რას ლაპარაკობ პატარა, იქიდან აქ წყალი როგორ გამოვა? არა, ხო, ესე იგი კომპოტი. მაშინ კომპოტი. რა? არაფერი, არაფერი. ბა, ადექი ახლა, ჩაი დავულიოთ, ვისამოსმოთ რაღაც. მოდი, მოდი. ხო, მოდი, მოდი, ადექი ახლა და დაასხამს იმედი. დაგისხა ჩაი, დაასხამს. არა, არა, იყოს, არ მინდა ეს ჩაის და სითხეებს ნუ მიხსენებ ერთ. იყოს, არ მინდა. ის გია. ხო. რა უნდა გითხრა იცი ეხა? მე მგონი ეს დივანი უკვე ძალიან დაძვე და გადასაგდებია და ხო არ ჯობია რომ მოვაშორო საერთოდ გადავაგდოთ, ჰა? რა სიტყვი? ხო, მაგრამ მერე შენ სადღა დაიძინებ. გია, მე მეორე თავდამძინებელი არა ვარ. ადექი ეხლა. შენ უნდა წავიდეთ ეხლა, ადექი, ადექი. ადექი მას. ვის აუზმოთ? არა და რა ვიცი რა დამემართა ეხლა ისეთი ჩვეულებრივი სიზმარი ვნახე, დიდი არაფერი ეხლა უბრალოდ ლუციფერი მხარშავდა დიდ კოცონზე შავ ქვაბში, მეტი კი არაფერი. რა გია, უთო ხო არა გაქვს? უთო, მაგრამ რატომ მეკითხები? აი ის რა ქვია, შემცივდა და ის აბა ჩართე და შევამოწოდე რა. კარგი რა პალა, ნუ მაიმუნობ რაღაცებს ეხლა. ადექი რა, გაცივდება ეს ჩაი, ნუ დაასხა გიამ და. მოდი და ვისაუზმოთ რა. მოდი დაგისხამ შენც, მოდი. მეგობრებო, რა უნდა კითხოთ, იცი, თქვენ ოდესმე თუ გიოცნებიათ ბავშვობაში დაბრუნებაზე? პატა, მაგაზე ყველა ადამიანი ოცნებობს. აი, მე კიდე ეს ოცნება რეალობად მექს. რეალობად როგორ რა როგორ პატა? როგორ რა, რას ქვია, როგორ? როგორ გექცა რა? აი როგორ? როგორ გექცა რეალობად? არაფერი, უბრალოდ აი უბრალოდ რა არის ეხა მივხვდი რომ თურმე ძალიან მდან უფრო ჭიპზე რო დაქცინი ხოლმე რა შეიძლება. ხო, იმიტომ რომ თურმე ცხოვრებაში ამაზე უარესი რაღაცებიც ხდება რა. ეს კიდე გაწიეთ აქედან რა. პატა, ეხლა გითხარი რა შეასაქმე? რა ხდება კაცო? რა რა ხდება და რა ხდება რა, რა ხდება? ხო? ჩავიფსი.